სერიოზულ ეჭვსა ჩენს ის გარემოება, რომ გადაწყვეტილება სასამართლოს მიერ არის მიღებული ძალიან მოკლე ვადებში. ასეთი რამე პრაქტიკულად სასამართლო პრაქტიკაში არ ხდება, გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც არსებობს რაიმე პოლიტიკური ან სხვა სახის დაინტერესება საქმესთან დაკავშირებით. გადაწყვეტილების ტექსტი, სადაც რომელიც არ არის პერსონალური მონაცემი, ამაზე სასამართლო ამბობს, რომ პერსონალური მონაცემების დაცვის მიზნით ის არ უნდა იყოს გაცემული, მაგრამ ვიდეო კადრები, სადაც ადამიანის პერსონალური მონაცემები და პერსონალური ინფორმაცია ჩანს, აქ თვლის, რომ ეს არ არის დაცვის ღირსი ინტერესი.